ოხ, ჩემი ის რა იყო? მართლა motion sickness-ი დამეწყო. ამოგიღებ და დაგდებ აქ. აჰა. გადამაგდე ეხა იქით წინ. აი იქ წინ გადამაგდე. აბა ძმა. ძლიერად მისვლა. ოპა, მატერიალები დავაი, მანქანის გაკეთება შეიძლება უკვე. მაიცა მოვიდე. წესით ვერ მოწდება რა. დედას არ მოითხოვს. აა! პარკურ! რა ვერ მოწდება. სვარკა. ეგ არის, ეხლა გავაკეთოთ მანქანა, ბოროლებსაც მოუჭიროთ. დავაი, ეს არ მჭირდება. Так, ჩაქუჩი. აი, ცა რას უბარტყუნებ ძმა ერთი წამი. რასა მტვრევ? ჰა, სად ხარ ე? არ ვამტვრევ კაცო არაფერ. ზემოდან აქვს მანქანას პალოები. ორბალი გვაქვს მოსაჭირე. ზემოდან ანუ გვერდიდან. ხო, ნუ კრიშისკენ აქვს პალოები, ერთ-ერთი უნდა დავამატო. აუ, ის დრელი სად გვაქვს? მომე დრელი, რომ მომე დრელი. აი ცადე გამოვიდე. აქეთ არის, მოდი ამოგიღებ. აქეთ მოდი, აქეთ. მოდი, მოიცა. ამოხდი? აი აჰა, ამიღე. სკამიდან ამიღე. ცოტა მარჯვნივ გადმოჯექი, შორს ხარ. აჰა. აქეთ, ამიცა? მე ამოგიღე და შენ რატო ვერ ამიღე? მაიცა. აა, აქეთ უნდა ვიყო ვითომ? არა ბიჭო, ჩავარდი. ამიღე. კაი, ამოხდი და აი. აა, всё. ეგ არის. მაიცა დამდე. თან რო ტრიალებს ეს ბოზი ბორბალი. ოპა, კაი, კიდე სადღაცაა, აი. არ მიაწვე ხელით, არა, არ მიაწვე ხელით, მანქანაში არავინ არაა, ძმა. ჩემ უნიტაზს ჩავდივარ. მაიცა პალოს გაუკეთებ და მივაბათ რამეზე ეს მანქანა. პალოს საიდან გაუკეთებ? რამეს ვიზავთ. იქ არ იყო პალო? აა, რაღაცაზე გამობმული ხარ უკვე. არ მაგ გამობმული. ეს რა არის? ხო. არა, ეგ ისაა, რაღაც სვარკაა. ეგ სვარკაა. ტაკ, ეხლა გავანიავოთ მანქანა. აჰა, კი რამ გადავარდი. ტაკ, ბიჭო, ფიცარი შეგვიძლია კიდ მივარჭედოთ რამეზე და იმაზე გამოვაბათ მერე რა. ეგეც შეგვიძლია. დავაი, ფიცარი მაქვს აგერ. რატო ვერ, აჰა, всё. ის ამოიტანე, აჰა, ფიცარი გავამართვი. რაზე მივაჭედოთ პროსტო ფიცარი და მერე ეგ რომ მივამაგროთ. აი ამაზე რა, სულ ერთია, პროსტო დავდევი და მიაჭედე. კაი, მაინც ცადე ლურსმანს წამოვიღებ. ერთმანეთზეც შეიძლება ფიცრებით მიჭედება. აჰა, ნელგანი მაინც ბევრი მაქვს. так, დადე, კედელზე მივაჭედო მინდა. მიდი აი ეგ დააჭედე, აი. გაასწორე რა. კედელი გას არ ჭედებ, არ ჭედდება. აი ეს, აი. აჰა. всё, всё, ბიჭო. აი ცადე ეხა დავჯდე მანქანაში. ვახ, ჩემი კი აღარ გადავა. სად არის ესა? ტაკ, ეგ უკანა არის, ხო? ოპა, სადაც წახვედი? გასწორდა. აა, დავსვით. რა ხდება ბიჭო? ბიჭო, მანქანა რატო ამდგარი? ცოტა ხნის წინ სწორზე ხო იდგა? არა, კაია, კაია, იყოს პალოები გვაქვს ეხა. მაგრამ როგორ გადავიჯდე? მოდი. სად ხარ? მოიცა ეხა, მანახე. მოიცა? არ ქნა ეგ, არ ქნა, არა, არა! დავიჭირე, დავიჭირე! რა ხდება მამაო? აუ ეს მოძვრა? ვერ მოვა, აუ მოიცა მოვკვდები ახლა და ამაყენე რა. უი, მოდაგიჭირე, მოდაგიჭირე, აა, ვერ დაგიჭირე. ბიჭო, მანქანა გადარჩა, წამო ავიყვანეთ და ავედით, სად ხარ? ვერ ხედავ. თოვლში ჩავარდი, ვერ დამინახე? ხო, მაგრამ რა ადგილას ხარ, ვერ ხედავ. რო გაყენო. მანქანის უკან, რავი. აი, აქეთ მარჯვივ, მარჯვივ, მარჯვივ. აქეთ მარჯვივ, კიდე ცოტა მარჯვივ. უკან, აქეთ, აქეთ, ცოტა მარჯვივ. აი აქეთ, აქ, აი, აქ, აი, აქ, აი, ცოტა წინ, წინ, წინ. ოპა. აუ, ეს რამხელა თოვლი არის. ბიჭო, ის რო რაღაცნაირად მანქანა ახტა და გადმოხტა რა. კაი, ეგ არა. ვერ მოვასწარი, იმიტომ რომ ის იყო. ვერ შევაკეთებ. არ იქოქება და? ა, ხოძეა მანქანა, წავედით კაცო, ხოძეა მანქანა. მანქანა ცოც ხოძე არის, რამე რომ მოსვლა და იმას იზავდა. დავაი, ამოატრიალე. მაინც დავждები რულთან. დავაი, მიდი, ამომიტრიალე. არ შვება არაფერს? პალო ხო არ დავარჯოთ და მივაბუქსიროთ წავიღოთ. მაინც ერთი რამე. მაინც აგე პალო მაქვს ძმა. მოდი, მოდი. აა, რას აკეთებ? მე გამარტყი. კაი, კაი, გაჩი, გაჩი, არ გირა, არ გირა, არ გირა. ნიკა. ნიკა, მოდი. ის წამოიღე რა, ბუქსირი. ბუქსირი წამოიღე ცხვირიდან. ბუქსირი წამოიღო. აღარ ამოატრიალო. ხო, ბუქსირი წამოიღე ცხვირიდან. აგერ აი, პალო ჩავარჯე და იმიტომ და ამოვათრევ და всё. აა, კაი, მიცა. აუ, მაინც მინდა ვცადო რა. არა, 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 დანები რა, მართლა არაფერი ქდის. რადგან არის შანსი. კაი, მე დავამაგრებ, შენ შედი და ის ცხვირის ისა. პულტი? პულტი აიღე. ხო. აი, ცატე. პულტი, პულტი, პულტი. დავაი. იცი რა კაი ხედია? კლეტკაში ისიხარ. აუ, აი ეს ცხოველი მომაშორეთ აქედან. არ გვაქვს გრანატა? ხო. არა, ჯერ არ გვერჩის, მაგრამ ისე მაქვს ერთ ცალი. ფლეარგანი. ჩემი მანქანა, როგორი კარგი იყო. აუ, ნახე რა საიდან გადმოვარდი, პროსტა გახედე. აა, ის გვაქვს ფლეარგანი. ხო, ვიცი. ოპა. всё, კაი, კაი, ჩახსენი, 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 ჩახსენი. მიდი დაამაგრე პულტი და ჩახსენი. ცოტა სიცივე უნდა ავიტანოთ ოღონდ რა. ნუ არა უშავს ეხლა ხოძზე ვართ. მატე, მატე დამელოდე. მე ისე გავჩერდე. თუ ბიჭო, ისინიც აქ, ჯაჭვებიც აქ, ხო არ დავამაგროთ? არა, არა, ჯაჭვები იქნება ყინულისთვის რა, ცოდო არის აქ, რო სრიალებ ხოლმე მაგიტოა. წავიდა. მიდი, მიდი, მიაჭე იქი, მიდი. მოიცა უკან რატო გვაქვს ეს თოკი გაშვებული? გაჩერდი, გაჩერდი. უკან გვაქვს რაღაცაზე მიმბული და გაგვისროდა ეხა უცებ. ზევით. რაზე იყო? აუ, ხეზე, იმ ხეს მოვათრევდით და არ ჩაგვიხსნია, რითაც გადმოვარდით. აა, ხო, უკან მოგვყვებოდა ეგ ხე და რაღაცაზე გაიჭედებოდა უეჭველი და აგვლეწავდა. ადი წამა ზემოთ ამა ცოტა ზემოთ. ნუ დაჯექი. რუკას დახედე შენ აბა. მოტორ ოილ გვინდა. მიდი, მიდი, მიაწექი. აი, გაზგათხრილი დავდივარ. პირველში მაქვს, ოღონდ მეორეში არ გადავრთავ. მარცხნივ, მარცხნივ, მარცხნივ. მიდივარ, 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 ხედავ. ოპა. ოპა. აქედან ამას უნდა გავყვეთ? მე მგონი მე ეგრე ვფიქრობ, რომ კი. როცა ძალიან სარისკოა მაინც. არა, მე მგონი ეს უნდა ავამუშავოთ. აქეთ ნახე რატო არის danger zone რატო ახატია? აა, არა, მართლა ჩასავარდნი არის. რუკას დახედე, აბა რუკას. რუკა მანქანაში დეს ერთი წამი. აა, აგერ კნოპკა არის. მოიცა? მოიცა არ დააჭირო, არ დააჭირო, არ დააჭირო, მივაბათ მანქანა. მოიცა, ოღონდ ყურადღებით, მანქანა უნდა მივაბათ, იქეთ ამ არა, არა, მოიცა. არა, არა, მოვიყვან, ამის ქვეშ დავაყენებ, აქ დავაყენებ. აქ არა, ამაზე ამოიყვანე მაშინ პირდაპირ, რა, აი აქ ზემოთ. ხო ხვდები რომ იმას რა ქვია, რო ჩავაბავთ. არა, ეს უნდა ჩამოეკიდოს და წაიღოს ალბათ. გავიგე ხო, მაგრამ ანუ ისე უნდა იყოს, რომ ბოძს არ გამოვედოთ რა. აი ესე რა, კი, იდეალურია, კი. მოდი ბარემ ამისროლე რა, რო აღარ ავიდე იქ რა, მოდი. კაი. ზევით ამაგდე და მე ხელით მივაბავ. მივხვდი. და უნდა ავჭიმოთ მანქანა, ხო? ხო, იმათ მივაწყებ რა, მიდი. აი ეგრე. კაია. კაროჩე, გაჭიმე შენ გაჭიმე მაშინ მანქანა და ის პულტი გეჭიროს და იჯექი და მე ზემოდან დავაჭერ კნოპკას და წავიღებ. ეხლა მაგარ რო არ იმუშაოს მეწყირება. გაჭიმე? ვაი, ვაი, ბიჭო. ჩემი. დაჯე. სკამზე დაჯექი ოღონდ რა, მიდი. არა, მე შიგ მჯდები ამაში. მიდი, აი ბოლომდე გაჭიმე. პულტი გეჭიროს ხელში ჯობია. აქ ვართ, ხო. პულტი გეჭიროს ხელში. ხო, ჯობია. და გაჭიმე კარგად. ბოლომდე და ჩაკეტე. ანუ ჩაკეტილი არის, ნახე ახატია ბლოკირება. ხო, მაგრამ კიდე გაჭიმე, ანუ ახლოს აჭიმე ცხვირი ბოლომდე აუწი, ან მიედე რა თითქმის რა. ანუ ზემოთ იმას გავედებით ბიჭო რა. ზემოთ ვეღარ გავედებით. როგორ არა, ეგ შენ რო დგახარ მაგ პლატფორმას გაედება ეხა თავი. აა, ეხა კი, ხო, მაშინ ცოტა ჩაწიე. გეტყვი, ცოტა ჩაწიე. გაიჭედა. კაი, აიცა. მაიცა, დავძრავ, კაი, დავძრავ და ნახოთ. შიტ. არა, всё, მოკვდება ეხა. არა. დავუშვი. გაშვებულია, პროსტა გამოედო იყო და ეხა აფეთქდება, გაგვისვრის. არა ღმერთო. არა, რა. მე მგონი ისიც აღარ. არ უნდა აგვეწია ამ სიმაღლეზე. აუ, ჩემი კარის მეზობელ ვიცავ. უნდა დავარესტარტო თუ რავი, რა არა, მაინც დაელოდა იქნება და გამოძვრეს. არა, ვერ გამო, შანსი არ არის. გაისვრის ეხა. აბა დაბლოკე. დაბლოკე, აჰა. აი, მოვემზადოთ სიკვდილისთვის. დავაი, გაჭიმე. გადარჩა, გაჭიმე. ამოდი ზემოთ, ამოდი ზემოთ. ამოდივარ, წადი შენ. რა გინდა მუშაობს? არა, აღარ უნდა აგვეწია, ეგრე ძალიან გავრისკეთ რა. არა მუშაობს, ხო გადავრჩით. გინდა ჩამოხვდე მანქანაში? გინდა ავცდე მანქანას? მე აქ კნოპკას ვხახუნებდი. რაღაცა გაიჭედა თუ მეჩვენება? არა, მივდივართ, არ ჩერდებათ. აი ხედავ აღერე, ჩემ ქვემოთ ხარ. გინდა ეხა ჩახსნა და ჩავარდე შენ? არ დაეშვა იქ კლდეზე, არ გინდა ზემოთ ავიდეთ პირდაპირ. თუ იქ ძირს დავეშვათ აქვე. ძირს დავეშვათ, კლდეზე არ უნდა ავიდეს მე მგონი. არა, ბოლომდე მივიდეს, ჯობია ავიდეთ, თუ ძირს უნდა იყოს. აუ, ქვემოთ მართლა ის არის უსკრული. უსკრულია, ხო? მაგარი ჯაგზაგებს ეგ ისა. აუ რა. ეხა ჩექპოინტი სადღაც თუ არ არის ვაგინებ. უნდა დავიწყო დაშვება, მე მგონი ზევით არ უნდა დარჩეთ დიდი ხანი. ბიჭო, იქ არ გამოედოს მერე იმას. კლდეს, იმიტომ რომ ეს ჩერდება იქა. წვდები ძირს რო? ძირს ვარ უკვე კი. დევ ხარ? არ ჯერ არა. ეხა დავდებ კუდს, აი, დავდევი. კაი, მაშინ ბოლომდე მივა და შენ კლდის ძირში დარჩები და ეგ არ მერე მე ჩავხსნი და ჩამოვალ. აბა იქით რა ხდება? ცოტა ძალიან გასაკეთებ ბორბლებს უნდა მოუჭიროთ, თორე არ გაგვძვრეს რამე. ერთი ბორბალი ძალიან დაშვებულია. და მოტორი გვინდა რომ გავაკეთოთ. ნაწილები უნდა ვიშოვოთ, ირგვლივ ვიაროთ ყველგან სადაც გავჩერდებით, რომ ჩექპოინტამდე ნაწილები ვიშოვოთ, რომ ჩექპოინტზე კარგად გაკეთებული მანქანა დავასეივოთ. აგი აქ არის, აი ჩიცინი, სკრაპები ქვემოთ ყრია. იდეალურია. უნდა ავაშენოთ მანქანა ნოლიდან. აქაც თუ რამე იქნება წამოვიღებ. კაი გრძელი გზა არის, ჩექპოინტს არ ჩანს აქ, მაგრამ ჯერჯერობით სწორი გზა არის. ჩექპოინტი რუკაზე ჩანს რა. კონსერვი და შევჭამ რა, მაკლია ბევრი სიცოცხლე. კაი. მანქანაში მაქვს ისა სენდვიჩი და ისა. ბურგერები? გაზქურა. კი, ბურგერები და გაცქურა. თუ გინდა ჭამე კონსერვი. კაი, მოიცა პირველ რიგში იმას გავაკეთებ უკანა მხარეს და. აა, ჩახსენი შენ? კი. მე როგორ ჩამოვიდე აქედან, რო არ მოკვდე ისე. გავარ და წინა შუშას რო წინ არ გადავარდეთ ბატებივით. ჰა. всё. ჩამოვედი, აქ არაფერი არ არის ისეთი, რაც გასაკეთებელია. ნაწილი მეტი არ ჩანს. ჩექპოინტი ახლოს არის? მოიცა შევხედავ ეხლა რო გქოს და გეტყვი. მოტოროილი არ გვაქვს. ჩექპოინტი არის გაზ სტეიშენი წინ, კი, ახლოს არის. კაი, მაინც გავაკეთეთ მანქანა მაქსიმალურად რაც შეგიძლია. აი სად ვართ და ზევით არის ისე რა. ოკეი. მოტოროილი არა, მაგრამ ის ხო გვაქვს. არა მაქვს. Jet engine-ი არ გვინდა, ის ძალიან კაი რაღაცაა, მაგრამ ერთ ცალი გამოვიყენე, მეტი აღარ დახარჯო. ვერც ვყოლობა. სად არის ეს ერთი მოშვა? Jet fuel, ხო, ერთი ცალი გვაქვს. ტამ ცოტა ვიაროთ და. კი, მაგრამ ბორბალი არ ეჭირება, სადაა, რომელია დარჩენილი? აა, სათადარიგო ხო არაა დაშვებული? აა, всё, არ არის. დრელი ვერ სათადარიგო. всё, წავა. ცოტა ხანი მე დაჯდები რა. დაჯექი, მიდი, ხო. დაჯექი? მიდი, მანქანაში ვარ. ლოუშენის წასვლა ხო არ გინდა? ლოუშენი გინდა მზეზე ალბათ, რამე ბიომი არის ალბათ მზეზე. არა, ის რო გეწვება, ხელი რო გეწვება, იმით, იმიტომ რომ ხო, ცეცხლის დემიჯი როცა გაქვს, მაგ დროს აა, კი. ხო, ლოუშენიც გვაქვს. აუ, ის ბოზი მომსდევს. იარე, არ გაჩერდი, ბორბლებს აფუჭებს ეგა. არ გაჩერდი. ვი, ლეოპარდი მოდის? აი ჩექპოინტი. წადი. ე, ბიჭო, რა არის? რანაირად მორბის? მიდი. მიდი ჩექპოინტთან ლეოპარდი დამოტან აქედან ბორბლები. შეაყენე ეგრევე გავაკეთეთ. всё, დატორმოზე. აღარ მოდის, ეგ არის. ოპა, სკრაპები. უი, ბიჭო, ესენი მაქვს ბევრი. რა, მწვანეები? არა, მწვანეებიც გვაქვს, მაგრამ აი ლოუშენი და ვოდკა ახტომაში გეხმარება. წავიღოთ, ყველაფერი წავიღოთ, რავი, რაც გვაქვს წავიღოთ რა. დრელი, რავი, იყვნენ ისინი. ესენი ნახე. ორ. მომისმინე წინა ბიომში, ანუ ჩექპოინტი სადაც იყო და ისინი რო იყო, რა ქვია, პალოები და რო არ წამოვიღეთ. მერე მაგრა ვინანეთ რა. მაცივარში შეიძლება ამით ჩემების შენახვა. შეინახე, რაც მაცივარში შედის. ხო და მაგრა ვინანეთ და ეტყობა ეხლა რაღაცა ყინულების თემა იქნება დიდი და იმას ვქნათ, რა ქვია, წამოვიღოთ ეს ჯაჭვები, რავი, რაც არის რა. ბიჭო, ჯაჭვები მაქვს კიდე ორი ცალი, ეხლა ხო და კიდე ორი ავიღე ეხლა, ოთხი ცალი ჯაჭვი გვაქვს და ყინულებზე თუ რამეა გადავალთ. კაი, всё. მოვედი. მანქანაში ჩამდევი და წამოყვედი? არა. კი. ხო, ორი მეტრი გამოვიარე. კაი. რა მიგინდა უკან? მიდი. ეს რა არის, რა რისი ნიშანია აქ? რაღაცა ახატია. ბურთები ისენი არისო? ქვებიო? ნო. ბოთლები როგორ დაალაგე, ვა? სპირიტი. მიდი, მიაწექი. მაინც ერთი წამი იმას წერ, მაკდონალდს წერ. მოდი, შენ გადავჯდეთ ერთმანეთთან. ჰა, მოდი გადმოჯექი აქეთ. მე დავჯდები და შენ უყურე და გზას უყურე, მე იმას ვიზავ. ჩექპოინტი მაინც ახლოსაა და. ოკეი. ე ძმა. ვახჩემი. ყველაზე ძნელი არის მეორედან მესამეში გადაგდება, იმიტომ რომ მარჯვენა და ზევით და მეხუთეში ვაგდებ ხოლმე მექანიკურად. ბიჭო, ბიომი შეიცვალა. წინ არის რამე? არ ვიცი, მეც ერთი წამი. კაი, всё, დავინახე. მოიცა აქ რაღაცეები არის. ავიღოთ. დიდი ეჭვი მაქვს, რომ ის იქნება. სატყუარა და რაღაცა დაგვესხმება თავს. გავაჩერე მაინც. მაინც ავიღებ გაცხრა შენ. გრილი და ლუდი არის, არაფერი ისეთი არაა. ნე, დამელოდე. აა, მოისა. ვითხარი გააჩერებ, ნახავ მიკაცო. დამტოვა სატყუარასთან. არაფერი არა, არც არავინ არ. მოიცა იქით იყო შესასვლელი, წამდავათვალიეროთ, აბა მაგ რა არის. არაფერი არ იყო, ჩავიხედე. არა, არაფერი არა. 1/13 ხო გავიარეთ ალბათ რუკის უკვე. არ ვიცი. აბა უკვე შეხედე საით მოდივართ. ნელა, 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 ნელა. ნელა ძმა, ნელა, მარჯვნივ უნდა წახვიდე აქეთ, აი. მოიცა გადავიხედო, მარჯვნივ უნდა წავიდე, რო? არა, სწორად მივდივარ. ჯობია. ესე პირდაპირ? ჯობია. ნუ ხიდის აშენებას და გადასვლას აგერე ნელგანი და ნახე რამდენი ისაა ხე არის. ამათ მგონი ესე ხე გვინდა, ხე გვინდა. აა, უიმე და ნელგანი და ნელგანი და 20 სახლს ააშენებ იმდენია. ორი ცალი წავიღოთ, ხო. დავამაგროთ მანქანაზე. ეს რა არის აქ? Steam generator-ი როა. ბოლი რო ავიდა, ხო? ო, ეს რა არის? ნაწილები რამ ხო არ ყრია აქეთ. აფეთქდი თუ მომეჩვენა? არა, თავის ის იყო. აა, გეიზერი არის? აა, გეიზერი, მაგრამ აქ ნაწილებს ვეძებ, მაგრამ არაფერი არ ჩანს ეგეთი. ფეხი მოტეხილი მაქვს, ხო არ შევწვათ რამე? მე კარგად ვარ, რო არ მოგატყუო და. შენ თუ ძალიან მოტეხილი გაქვს იმას ქენი კი. ძალიან არა, ცოტაზე მაქვს. ცოტას მე მგონი არა უშავს რა, მერე ის ცეცხლს ერთხელ რო დაანთებ, მერე გფუჭდება რა. ხო, მერე მაგ ის ზემოთ იყო ის პლიტა მეორე, წამოგვეღო მაშინ. ერთი კაი ამბავი, ე დამელოდე. ერთი კაი ამბავი ის არის, რომ ის არის, მიდი. მარჯვნივ. ერთი კაი ამბავი აქ ის არის, რომ ჯიხვები აღარ არიან, აღარ ჩანან ყოველ შემთხვევაში. გამოჩნდებიან ეგ ბოზები. ეხა იქ უნდა აღვეშინები და 7 წელი ხიდი. გადი რა, გადადი. იქით რაღაც დავინახე თუ მომეჩვენა მატერიალები? ერთი ნახო. რამე ხო არ არის? არც არაფერი არ აქვს მომეჩვენა. კაი, არაფერი არა წავის. პირდაპირ. აბა დაასკაუტე. ე, დამელოდე. წახვედი? სად ხარ? მიდი. მოდი. რაღაცა მარტივად მიდის ძალიან გზა. რაღაც ბოლოში ძალიან აბოზრობა უნდა გაიჩითოს ალბათ. წინ უნდა ვიაროთ ეხლა არა პროსტა რა. აი მატერიალები, მარტივ, მარტივ, კი, გადავიდეთ. ოპა, დაითრიე ჩაქუჩი. ე. მე რატო ამიღე ჩაქუჩი დაითრიე? დავაი. ხმები არ მომწონს აქ ძმა. ამ გეიზერზე მგონი არ უნდა გადავიაროთ, თორე დაგვერხევა. ნუ, რა თქმა უნდა, ალბათ ეგრე იქნება. მიდი რა, წავიდეთ რა, არ გავჩერდეთ. ნახე წინ ჩანს, წინ ჩანს რაღაცა მოიმატეს გეიზერებმა და თან არ ჩანს, ნახე. ჩამალული არის. რო არ იქნება გეიზერი, გავილი მერე. აბა ჩაიწიე. პირდაპირ წავიდა. აი, არის. ოპა. მოიცა მაინც არა ვცდით? აა, ხიდია. ხიდია და მოვლა შეგვიძლია ნეტა. აა, ერთი ცალი დევს. ბარი ნახე გეიზერები აქ ქვემოთ. აქაც დევს ერთი ცალი. ქვემოდან ვერ გადავალთ? კი, გადავალთ ისე რომ რამე იყოს მარცხნიდან. წამოვოცადო. ბიჭო, არა, არა, ნუ წვალობ, ნუ იქიდან გადავალთ. აიცა? შენ რაღაცა გამარტივებული აი აქ რო ჩამომეხვია. არა, არა, ჩაცურდებ, არა. აი, გვერდულად. არა, არა. ხეზე მოვაბავ წინ და გვერდულად გადავალთ. არა? აა, ხეზე თუ მოვაბივ, კი, ისე ჩაცურდები. ხო და ხეზე მოვაბა და გვერდულად გადავიდე. ახლა მან ჩალი კაი, მიდი წამოიყვანე, მიდი. მაინც ერთი წამი. აქ რა მატერიალები ხო არა ზემოთა ვარ. აა, ნახე აქ თოვლის ბაიომია, ეგრევე რო ამოდიხარ. ჩვენი ისა, სადაც ვიყავით. არა, აქ არაფერიც არაა. ეს რა კვადრატია? რა странный კუბიკია. აიცა, ხედავ სად ვარ? რას? მე მხედავ სად ვარ? არა. აი ეგ რაღაც კვადრატია მთაზე და იმასთან ავდივარ, რამე საინტერესო ხო არ არის მეთქი აქ. არაფერი არაა, ტყუილაა მოვედი. და უნდა ჩავზადნო იმ გეიზერთან ეხა და უყურე. გეიზერი არის თუ არ არის, ვერ ვხედავ. გეიზერი არის? კი, უკან არის, კი, მოიცადე. როცა არ იქნება მითხარი რომ გავიარო. მიდი, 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 მიაწექი, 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 მიდი, მიდი, მიდი. ჩამოდი, ჩამოდი. კაია, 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 გაჩე, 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 ჩამო. კაია, მოიცა, გაჩე, გაჩე, წამო. კაი, აქ ჩაგაბე. მოიცა, ცოტა წინ გადაგაბავ, მოიცა, კაი გაჩე, კაი ადგილას ხარ. მოიცადე. მოიცა. აა, თოკი გააუქმე, თოკი გააუქმე. მეცა. წაიღე, აი იქ იმ ხეს მიაბე პირდაპირ. კი, კი. სწორზე. ეგ არის, იდეალურ. ეგ არის. უფრო კარგად გადმოვაბი მარცხნ ხეზე. ჩემი ხოდით მოვდივარ, მაინც არ მჭირდება მგონი ეგ ვაფშე. ვაფშე არ მჭირდება. <laughs> ვაფშე არ დამჭირდა, გაუქმე. მოიცა? არა, თოვლი მაგარი საზეზღარი ბიომია რა, რავი. აი იცი, აქეთ მიდივარ, არ გინდა ეგ. არ მჭირდება, არა, რას აკეთებ ბიჭო, გაუქმე. მიშლი. მოიცა, მოიცა ეხლა. მოიცა, მოიცა. საჯი მოდი. კარე მოიხურე. არ მოტყდეს ეგ ბოზიკარი. გასაკეთებელი კი გვაქვს მანქანა, ისე ნაწილებიც გვაქვს. ჭერია გასაკეთებელი, მიდი ბარემ მიაჭერე, ნახადო. არ გვინდა ჭერი, არ გჭირ არა ეგეთი საჭირო და მერე კიბეზე არა, კიბეზე არ რაღაცაზე. ხო, მაგრამ კიბეზე არ რაღაცაზე რო დაგვაკლდეს, მერე ცუდი არის რა. ახლოს ავარ ძალიან, ეხა მარჯვნივ უნდა მოუხვიო და აქ არის ჩექპოინტი რა. всё, აი. მაშინ მოდი გავაკეთოთ რა ბარემ. მიდი, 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 გეხვეწებ, მიდი რა, მიდი ბარემ, მიდი დავასეივოთ. აა, არა, დასეივდება, პროსტა გავაკეთოთ, რომ ბარემ კარგი დასეივდეს და იქ დამატერიალები უეჭველი იქნება. კაი, ბარემ გავაკეთოთ კაი, მიდი, კაი. სამწუხაროდ ძრავს ვერ ვაკეთებთ, მაგრამ წავედით. სად ხარ? ხარ მთეო? მიდი, მიდი. ეს რაღაცა მარტივი ბიომი იყო. ოპა, აბა ნაწილები, ნაწილები, ნაწილები. всё, კაი. მიდი ჰა. რაღაც მგონია რომ მარჯვნივ რაღაცები არის იქით, მაგრამ კაი, და იგი. მაინც ბევრი რაღაცა გვაქვს. მოტოროილი როგორ არის მოტოროილი? არ ვიცი ხო რა ვიცი. გადავიხედოთ ერთი აქა. აა, ჩვეულებრივი დაღმართი ყოფილა. არაფერი არაა, ჩვეულებრივი დაღმართია. წავედით. კაი, მოიცა, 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 მოიცა. საჯი. მიდი. მოიცა. გადავიხედო. აქ ქვემოდან რო წავიდეთ რა არო. ქვემოდან გზა მიდის ე? აბა ზემოთ გამოიარე ერთ წამი შენ. ეს რა არის ბიჭო აკა? აა შენ პალოები არის დარჭო. აქ მანქანა უნდა ჩამოვყიდოთ, ნახე რეები. აქ უნდა შემოვუაროთ ესე რა დიდი წრე. მანახე? გადმოდი ბიჭო, წრე კი არა, გადმოდი პროსტა წინ რა ხდება, ნახე უნდა გვაპარკურონ აქა. აუ ეს არა. რა არის? აქეთ უკან უნდა ჩავარჭოთ და ზევით ერთი პალო და გადავიყვანოთ რა. ხო, უნდა ავათრიოთ ალბათ სპეციალურად. წამო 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 იყვანე მაგ. კედელივით რო მოდივარ, მოდივარ. კაი ვქენი რომ წამოვიღე ეს პალო. კი, დაგვჭირდება ორივე პალო. კი, კი, სამიც დაგვჭირდება და ოთხიც. მაგრამ ორი უნდა ვიმყოფინოთ. <coughs> მაგრამ კედელზე არის დარჭობილი, ხო ნახე იქ პალოები. კი, მაგრამ ქვემოდან ხო არ გადავიდეთ? ქვემოდან ხო არ წავიდეთ? არა, არა, აი აქამდე მოიყვანე და აი აქ ჩავაჭობ ვერცალ პალოს და აქედან წინ და გავჭიმოთ იმასავით. საბაგირო მანქანასავით. <laughs> კაი. კი, ხა იქით მოიცა წინას ჩავარჭობ. მოიცა და იქ გაჩერდი დამელოდე. უკან ავიდე საბაგირულზე. აა, ბიჭო, ზევით აიხედე, ზევით აიხედე, გადმოდი მანქანიდან. ე, აა. ნახე რაღაცა ხიდივითაა. ზემოდან მე ხო არ მივადგეთ? ზემოდან ან jet engine-თან რაღაცა ხო არ. ვაფშე ზემოთ ხო არ ავძვრე, დავზადნო და ზემოთ ავიდე იმაზე. იქ რაღაცა აბა წამო ერთ წამი. წამო აბა აქეთ ერთ წამი. დავათვალირო. მანქანით წავიდეთ რა. ო, კაი. თავს რომ მოუაროთ ზემოდან. ხო, ვნახოთ რავი რატო არის ეგრე და. მიდი, მიდი. აუ, კარია დასაკეტი. თორე კარი გამოეგო. ზო. მიდი მე ზემოთ ვარ. გეტყვი საით უნდა ატრიალო ხოლმე. ეხა მარჯვნივ აიღე. კაია, კაია, მიდი, მიდი, მიდი. მარცხნივ, მარცხნივ. კაია, წადი, წადი, მარცხნივ, მარცხნივ. კაია, მათ კიდე მარცხნივ, კიდე მარცხნივ. აი, იცი ერთ წამი დავაგოროწინე ცოტა. გავასწორო მანქანა. კიდე კარგად აიღე, კარგად. მიდი, კიდე. მეცა გავა. აუ, მოდი დავტრიალდები რა, რო არ ვიწვალო ძალიან ბევრი. ოპა, მიდი, კაია. ამ მთაზე ავიდეთ ზემოთ, ძმაო, ვაფშე. მიდი, მიდი, მიდი. თუ რამე აქ დავარჩობთ მალე. წამო ვაფშე სულ ზემოთ იქიდან. მიდი, ადი, ადი, ადი. ჩექპოინტიდანვე ავიდეთ ზემოთ. კი, მე მგონი ეგრე უნდა გვექნა თავიდან. აა, კი, მიდი, ადი, მარცხნივ, კაია. აა, აი ნახე რამდენი, აი შესაკეთებელი არის აქ, მიდი. მიაჭირე? არა, არ გჭირდება, არ გჭირდება არაფერს. არა, ეგ გავიგე. ქუდებია, სკრაპები. სკრაპები აიღე ყველა. მოიცა, კაი, გაჩე. გაჩე. აქ მივედი და აქაც არის რაღაც ნაწილები. სკრაპები აქაც არის. ის ქვედა სკრაპები, აღერ ეხეები და დავაჭედოთ ხიდი, გავაკეთოთ და ხიდი კი არა, jet fuel-ით და გავფრინდეთ. ხო, მეს მაგას ვაპირებ, მაგრამ ჯერ გავაკეთოთ რელსები. დავაჭედოთ რელსები. მაიცა, ერთ წამი მე ჩაქუშს ავიღებ. არა, არ დადო, გადავარდება. ვიცი ხო? მე დავაჭედებ. მოდივარ. უფრო კენ წეროში დადი, უფრო კენ წეროში. არა, ვიცი, მესმის ხო, პროსტა ისე ვქენი რა. დადე, ერთი. არა, არ დადო, არ დადო. გადავრჩი. აქვე დავხდი, მაგრამ უნდა ვჭამო რაღაცა. გადაგივარდა? აა, არა, გელოდებოდი მე. დავაი. კაი, აბა მოდი. ერთი, ორი, სამი. ოპა, კაია. მაიცა ცოტა აქეთ, კიდე აქეთ, კიდე აქეთ, კიდე, მარცხნივ. კაია, მიდი ერთი, ორი. დადე. ოპა. აუ რა არის? არა უშავს დაიწამე. ეს ცუდია. კაი, ამის ბიჭო, ბიჭო, იქით გაიხედე რა ხელაა. ის ხო ვიცი. ოქროს ისა. დავინახე. ოქროს კაცი. მოდი ხა, მაიცა გეტყვით რა ხენი, მარცხნივ წადი. არა, მარცხნივ წადი, მარცხნივ. კიდე. ეხ გაიხედე მარცხნივ გაიხედე. დატრიალდი, თორე იქით იყურება. ხო. არა, ძალიან არა. ცოტა. აა მარცხნივ გაიხედე, ცოტა, მარცხნივ, ცოტა, ვსო. ეხა მარჯვნივ მოიწიე შენით. პროსტა ტიპი გაწიე მარჯვნივ. მარჯვნივ მოდი, მარჯვნივ მოდი. არა, ეგ მარცხენა, მარჯვნივ მოდი, მარჯვნივ. კიდე. ვსო. ეხა ოდნავ მარცხნივ გაიხედე. ოდნავ მარცხნივ გაიხედე. აი ეგრეთ. დავაი, დაუშვი. დაუშვი. რა ქენი ბიჭო? არ ქნა, არ დაამაგრა. ახლოს უნდა გეყოფილიყავი, ძალიან შორს იდექი. ორი ცალი, ორი შანსი გვაქვს ეხლა. აუ, დაიკი, წამო, ნახე მარცხენა მოვლა შენ, გაჩი, არა, დადე ეგ. აუ, მოდი jet fuel და გაფრინდი პირდაპირ რა, რა არა, გზა გადადის, პირდაპირ. არა, ვერა, არა, ვერა. ეგ წრეზე წავალთ, რატო ვერ წავალთ? ბიჭო, არ ჩამაგ. მოდი დააჭედე რა. არ აჭედება, ცოტა უკან წამოდი და დაეჭედება, უკან წამოდი. მიდი, აი, ერთი, ორი. მანდ არა, უკან წამოდი. აჰა, კაი. გამოვა ესე ვერ გამოვა, გამოვა. ეს შუა უშლის ესა. ეს უშლის. კაი, მაშინ მარცხნივ მოდი და აღერ დააჭედე და სადაც გეტყვი. აგერ ხო? არა, გვერდზე დადი, გვერდზე. მიდი, ერთი, ორი, სამი. არა, კიდე გვერდზე, კიდე გვერდზე. არა, ის ხო არ ხარ, რა ქვია. არა, იმას ვიკიდ, ან ნახე, მომისმინე, ამ ორს ვიკიდებთ და თავიდან ვაკეთებთ, ჩათვალებთ, კი? მარცხნივ მოდი, არა, მოიწი, ჩემსკენ მოიწი, ჩემსკენ. აქეთ, კიდე, კაი, ეხლა ოდნავ მარცხნივ დატრიალდი. ეხლა დაბლა დაიხედე ცოტა, დაბლა დაიხედე. აი ეგრე დაუშვი, აჰა, მინი დავუშვი. ერთი ორი წავიდა. იდეალურია. იდეალურია მართლა. მთავარია არა აცილო ეხა იმას, რა ქვია. დედას მოუთხრა. ეხლა უნდა გავასწორო მანქანა კარგად და მერე ჩავასხე jet fuel-ი. კაროჩე, ამიტომაც ნუ მიზდებ და ვზადნავ სწორზე. გადადი აბა დამასწორებინე, ესეა სწორი? გადადი გახედე სწორი ესე არის? მოიცადე. ორივე ბორბალი ემთხვევა? ცოტა შენსკენ უნდა აიღო მარცხნივ. აბა. ესე? მიდი, ცოტა კიდე. ხო, ეგრე კაია, ესე კაია. კაი, დავი, სწორზე უკან ჩავდივარ. ჩაგისხა? ხო. კაი, მოიმზადე. აიცა, აჰა, მზადა ვარ. მიდი. ო, ახ ჩემი. მოიცა ძმა, მოიცა. აქ რა ხდება ბიჭო? აუ არა. სად გადმოხ? იქიდან კიდე რო გადმოხდი დაამუხავე. იქ მე მგონი ააცილე, მაგრამ მაინც გადმოხდა თავისით. არა, ისეთი, ანუ სიჩქარე ავკრიბე. აუ, ეს რა ლამაზი ბიომია ბიჭო. მარჯვნივ უნდა ჩახვიდე ცოტა დაბლა, მიდი. ხო, არა, ჩავალ, მაგრამ გავაკეთეთ მანქანა ცოტა 12 მეტარიელი გვაქვს. თორე ნახე რას გავს მოტორი და ის. ძრავი მართლა რა ჭირს ბიჭო. ძრავზე ეხა მე მგონი კიდე აირტყა, ის ჯეტ ენჯინი რო ჩავასხი, მაგან გააფუჭა? არა, მაგან არ გააფუჭა, არ აფუჭებს. უგაჭველი არ აფუჭებს. სად? აუ შეიძლება მე დავჯდე ეხა ცოტა ხანი? კი კაცო, დაჯექი, ჰა. მაშინ მე მანქანას გავაკეთებ, შენ იარე. მიდი იარე, წადი. მე მენანება ხოლმე ბიჭო სკრაპები მაგისთვის. ბიჭო, გვჭირდება პროტექშენი, თორე მე ეგეც სტანდარტს ვეღარ გავაკეთებ. კიდე რომ მოგინდება ეგეთი რაღაცა ვეღარ ვიზამ. თავში გიგაკუნე კარგად. ისე მორჩა მატერიალები. ტაკ, მოდი ვჭამოთ ცოტა, არ გშია? შიმშილით არა, სიცოცხლით არ მაქვს დიდად. ბიჭო, ხო, სიცოცხლე მაქვს მეც ცოტა დაბალზე. თუმცა დავაპარკინგო და პირველში ჩავაღდოთ ორი ტვის წინ. ე, გეიზერებია წყალში. სუფრა სად გავშალოთ? დავაი აგერ. გეიზერის რა გითხრა, მაგრამ ცუდად გაედო უკანალი მანქანა. არა უშავს დაიგე. მოდი საჭმელს ვაკეთებ მანქანაში. აი, საჭმელს ვაკეთებ, სად მიდიხარ? არა, ისა უკან გვიდევს და მაგიტო რომ. ბლეთ, ფანჯარა არ ყოფილა. ჰა? ფანჯარა არ ყოფილა, ფანჯრიდან გადავარდა. დავაი ჭამე. მე არ მშია, რა. არა, არ ტკივა? მოტეხილი არაფერი გაქვს? არა. არ მაკლია, ვაფშე არაფერი არ მაკლია. всё, ეგ არის. შევინახავ ცეცხლ კიდე გულს მანქანაში. წავედით? წახვედი ხო, მაგრამ ვერ წახვალ. აა, პალოს გამოვიყენებთ ხო? უკან გვიდევს ისა. საჯდომი. კაი, მოიცადე. აი აქ წინ რო პალო გავარჭოთ და გამოვათრიოთ სწორზე, არა? ჰა? პალო. აი აქ დავარჭოთ პალო. აა თუ არა, აქ დაგვჭირდება. არა, აქ არ დაგვჭირდება, აქ გადავალ თავის. კაი, მოდი აქ დავარჭო პალოს. პალო გადომიგდე ან მოვალ, აი ავიღებ. მოიცა? არ გადომიგდო, ვერ ავიღებ მგონი. წყალში ვერაფერს ვერ ვიღებ. დრელი უნდა შევინახო და მოვალ ეხლა. მე ავიღებ პალოს იყავ. არა, ეხლა გესრუმ. დრელი შეინახე. არ გინდა არა? არა, მივა მაგრე უკვე და აზრი აღარ მაქვს საქმე. არის მაგითაც პალო? სადა ხარ აბა? არა, აი წინა დავამაგროთ იქა. თუ გინდა დავამაგრე პალო შენ და მე ღვეს წამოვიღებ. ან მოდი ჰა შენ ისა ლებიოდ უკან მივაწვეთ, მოდი ორივე რა. არა, ლებიოდ გაიღე და F-ით მივაწვეთ, აი აქ და წინ გაგორდება ოდნავ. ხო, მაინც მაშინ ჩამოვკიდებ უკან პალოს. მაინც ერთი წამი გავიჭირე. მაინც იდე პალოს ჩამოვკიდებ უკან. წლიათ. მოდი ჰა. მოდი, 1 2 3 წამო. თითქოს გაიწია, ხო? აბა? კი, წყალში. აბა თუ რამეა მოაწექი და მე გას მივაჭერ. მიდი აბა, მიდი, კი ამოსული არის, წინ უნდა წახვიდე და ოდნავ მარჯვნივ. აა მიდი, მოაწექი კიდე. ვერ შვება. უტყავ? ვერა? ვერა. მოაწექი კიდე. თუ ვერ აწვევი? მარტოს ვერ არ გიჭირს რა. კაი, გადმოვალ. ერთად მივაწვით. არა, გეჭირავს დიდ დაჭირ დიდი ხანი, აი. მგონი ეგ არის, მაინც ვცადო. კი, ეგ არის. კი. არა, ვერ ადის. აი всё, ავიდა. ეგ არის, კაი. მოდიხარ? დამენოდე. მოდი დაჭი, თორე არ ჩავძიოთ, ხეჩქარა უნდა გავიაროთ ახლა. უახ, ჩემი. წადი, კაია, მარცხნივ, მარცხნივ. კაია, მარცხნივ კიდე. კიდე მარცხნივ, კიდე მარცხნივ. კაჩი სახეზე მასი ხარ, ვერაფერს ვერ ხედავ. კაი, მოიცა ამოვიდეს გეიზერი და მერე გადადი. ამოვიდეს მე გეიზერი და გადადი. დაველოდოთ ხო. ვიცი, ველოდოთ. აა, ეგ არის. ეგ არის აქ რო ხარ, მიდი. მოტოროვილი გვინდა ეხა მაგრა გვინდა თან, რავი, ერთი ცალიც არ გვეყოფა. <clears throat> ცოტა შორსაა თან გაზ სტეიშენი რო არ მოგატყუო. ნიალგანი გვაქვს. აუ, ეს ფიცრები არ მომწონს აქ. ვიმუშავეთ. აი მატერიალები. აა, პალოებია, აი, პალოებია, მატერიალები კი არა, სამი პალოა. აშკარად უნდა გამოვიყენოთ. სამივე პალო. აუ, აქ ხიდი უნდა ავაშენოთ, ბიჭო. ნუ როგორ მეზარება ხარ, ხიდის აშენება არ გამოგო. მოვიფიქროთ სხვა რა. მოიცა, აი გავიხედოთ იმაზე რა მიმართულებით. წავა მთაზე, აი გვერდზე მთაზე ავიდეთ, აბა ერთ წამი. თუ რამე ამოვათრევ. წინ უნდა წავიდეთ იმენა პირდაპირ რა. ხო, მაგრამ ნახე, ე. რა? არწივი დაფრინავს. არწივი მე მომზდევს? არწივი? მე მომზდევს. კი, აბა რას იზავს? აი აქედან გადავიდეთ, ე ნახე. ვაი! შენ წაგიღო? არა, გავასწარი. ბიჭო. ნახე, აქედან გადავიდეთ. აა, მე წამიღო, მე წამიღო. მიშველეთ. სად მივდივარ? მიცე, სად მიდიხარ? წყალში ეცადე რომ წყალში ჩავარდე. ჩავარდე, შე გადავდი. შენც წაგიღო. მანქანაში დაჯექე. არ ესროლო, არა, ეგ ფლეარ განი, არ დახარჯო ტყუილა, არ დახარჯო ტყუილა, ერთი გვაქვს. ბლიად ისევ მე წამიღო. ვაი, ვაი, ვაი. სად ხარ, დაფრინავ? დაფრინავს, აბა რა შევერთ მაგით. მაიცა ერთი წამი ეხლა დავფიქრდეთ, სად გადავდივართ? ხიდი ისა გზა მონახე? ისი. აქ რატომ მოდის გზა? ვინმე ამიხსენით. აი ეს გზა რატო არსებობს აქ ვინმე ამიხსენით? აქ უნდა წამოვიდეთ? აა თუ აქიდანაც არის გზა, ნახე, აქიდანაც არის გზა. მგონი აქედან ჯობია, ნახე. ბიჭო, აი ამ ქვაზე უნდა, ქვებზე უნდა გადავიდეთ, მე ეგრე მესმის. რამ გააფურჭა? აა, იქიდან რო გადმოვხდით? <laughs> გადმოვფრინდით, პარკური გავაკეთეთ. სადმე არ გავიჭედოთ ბიჭო, თორე მერე ნახე შენ. არაფერი აქვე არ ჩექპოინტი. აა, პარკურ რო გადმოვფრინდით, ხო, იმის მერე არა გავგვივლენ ჩექპოინტი. მანქანა არ გააკეთე ბიჭო? გავაკეთე. ხო, ნაკლები იყო. კიდევ არის, გასაკეთებელი. პალოები ხო არ წავიღოთ? არ გვაქვს ადგილი ზემოთ, თორე კაი. არ გვაქვს. აი ეხა პალო დაგვჭირდება იქიდან. რო ამოვათრიოთ. აა, მაინც აქ ხეზე მივაბათ. არაფერი. და კიდე არ გვინდა პალო. აუ, აი გაქაჩე. ეცა. არაფერი პალოც არ გვინდა. დავაი, ჩამიხსენი. ჩამიხსენი ისე წინდან. მიდი. აი ხა აქ თავისით გადავა თუ გვჭირდება ხიდი, ეგ უნდა მოვიფიქროთ. მგონი გადავა. აა, წყალი. ო, სპირტი გაიჩიტა. რა გაიჩიტა? სპირტი ბოთლი, კიდე ერთი ბოთლი. წყალში ტივტივობდა. აა, ვის არის? წეთით ვერ გადახვალ თავისით რა. აი აგერ, აი, აგერ, აი, აი აგერ. აი აქა, აქ გადავა, ნახე აქ არის დაბლა ისა. სად გადახვალ? მიწა არის. მიწა ძალიან ისე არის. მაშინ წამო წინ პალო დავარჭო და გადავატრიოთ. პალო არა, ხეზე მივაბა თუ რა წამო. ამ პალოდ შეიძლება ხო, მიდი. მას ვიზავ, აბა, ვცდი, წავიყევ ერთი წამი. მე პალოს მანქანიდან ავიღებ და შენ მერე წამოიღე იქიდან გვერდზე ბაიომიდან. არა, აქ სწორზე დაამაგრე, არ გვინდა შორს, აი აქ. სადღაც აქ დავაბათ. მეც აჰა. წამოიყო აქეთ, აქ სანამდე წვდება ბოლომდე. არა, იქ დავაბათ და მერე თავის მას შორ ოხ, ჩემი. მიდი კაი. ეხა არ წვიმა თუ შემიწირა, წყალში შენი ბრალი იქნება. ამოგათრევ. მე იქამდე მანქანას გავაკეთებ. ნახევრად გაკეთებული მანქანით რო დავდივართ ძმაო სად ამას. აჰა. всё, მეტი მატერიალი აღარ მაქვს. მიდი. კარგი, ხოდზე ვართ? მას ვქენი ხო, რავი. პალო პულტი აიღე შენ. აა. პულტი აიღე. დავიწყო მოქაჩვა? მოიცადე. წავედით, მოქაჩე. და არ გვჭირდებოდა ბიჭო. კაი, всё. ისა, დაამაღლე პულტი და გავუქმე ისა. ოდნავ გაფუშტა ძრავი, მაგრამ ისეთი არაფერი. მიდი, ამოდი. კედამელდე. აუ, პალოს გამოედე. აუ, წავედი. ამ. ჩდები? ჩდები? მიდი, მიდი. კაი, გაჩე. კაია. და აქ ეხლა ფიცრები წამოღვიღო, აუ იქიდან ფიცარი ხო არ წამოვიღო. თუ ჩვენი გამოვიყენო. ჩვენი არ გვაქვს? ჩვენი გვქონდა როგორ ჩვენი ფიცრები არ წამოგვიღია. არა, ხო, იქ იმაზე რო გამოვიყენეთ. იქ გამოვიყენეთ. გვინდა აქ ფიცარი რა? კაი, წამოვიღებ. კი, როგორ არა, აქ უნდა იყოს ერთი. ბიჭო, აგერ ბომბია ამას შეხედე წყალში. წყალში ბომბებია. აუ, რას იძახი? კაი, ჩვენ ფიცრებს გადმოვყრი მაქსიმალურად აქით. მოიცა მე რაღაცა ვიპოვე აქეთ. ნიტროგლიცერინები ვიპოვე აქეთ ორი ცალი. შეალაგე. და შეალაგე მანქანაში იყოს. Jet fuel. იმენა ჩვეულებრივი ის აღარ არსებობს, რავი მე რა არის. აჰა, უყურე. გადმოვაგდე. წყალში ჩავარდა? აა. კი. კაი. ნეილგანიც არის. კაროჩე უნდა გადავზიდოთ ეხლა ჩვენ ესენი აქედან. აქტივებს. ჩვენ გადმოვალ გზაზე და მიკარნახე. მარჯვენა აიღე, მარჯვენა აიღე. კიდე, კაი, ეხლა აქეთ. ცოტა შენსკენ, არა, ცოტა შენსკენ, კიდე. კიდე, კაია, წამოდი. გაიცადე. უკანა გაქვს ჩავარდნილი უბრალოდ. ცოტა მიდი. აბა ეხლა ცოდე. არა, არ ჩავარდე, უკან გადავარდები. კაი, წამოდი. მარჯვივ. მარცხნივ, შენსკენ, მარცხნივ. კიდე. წამო წინ, წამო. დაიწყე. შენია, ეგ არის. კაი. ცოტა მარჯვივ, წამო. ერთ წამი ჩავიხედო ახლა, სად მივდივარ? ხო, პირდაპირ. კაი, ეხა ეს ხეები დავამაგროთ მანქანაზე, რომელიც აღარა გვაქვს ერთი. მეორე. ეგ ქვემოთ რო პალო არის, მერე ხელით წამოიღე რა. ოკეი. მარჯვნივ არის პალო. კაი, მეცადე ეხა ჩაუხვე მე აქ ქვემოთ და ერთი პალო მგონი იქ დაგვჭირდება ბარემ, გამოვიყენებ. გრიშაზე გვაქვს უკვე წყვილი. რაღაცა ნამეტანი სწრაფად ჩავარდი. ბიჭო, ხო ის არის, რა ქვია, ჩამოვედი, მაგრამ აქ უეჭველი გვინდა ერთი პალო, რომელიც ეს არის, ეგ წამოვიღე ზედმეტი პალო. აი ეს. ეს ახლა დავაჭიდოთ ახლა. რომ მანქანა ამოგვითრიოს. კაი, ბარე პირდაპირ ზევით ჩავარჭოთ ხო რა. ზემოთ მაქვს ჩარჭობილი უკვე ერთი. ეს მეორე იქნება. აუ ერთი უკანაც რო გაგვიქაჩა მანქანა კაი იქნებოდა. ფიცრები დაამაგრე რა. ფიცრები? აი ეს ფიცრები. კაი ეხლა. ხო, მანქანაზე დაამაგრე. გქონდეს ზაპასი. ორი გვაქვს მარტო. აი იქ ბურგერები, იქ ბურგერები დამრჩა. ბურგერები დამრჩა, მერე დავიკიდე კაი. ოხ, ჩემი პირად ეს ცოტა მაგარ. კაი, მიდი აბა. არა, ქაჩოთ ეხა წინ. მოქაჩვა უნდა. ქაჩო, ქაჩო. აუ ძალიან მარჯვნივ ხო არ არის პალო წყალში გადამაგდებს? არა, არა. მარცხნივ. არა, პირიქით, კაია. ძალიან მარჯვნივ თუ პირიქით მარცხნივ. მარცხნივ ვიყავარ, მარჯვნივ მინდა. აუ წამო მეორე დაარჭე მაგის ზედაც მოვტან ერთი. კრიშაზე არის ერთი კიდე. აუ იღებ ეხლა მოიცა. და გადმოვკიდებ აქეთ. აქეთ ჩაარჭე რა სადმე. აი აგერ აქ არის პირდაპირ პალო, ხო? ის მე დავარჭე მანდ, მაგრამ არ მინდა, აი აქეთ დაარჭე რომ მანქანა სწორზე ამოვიყვანოთ და მერე მაგაზე გადავაბავ. აუ სად დაარჭე ბიჭო? მიდი მანდ არ მინდოდა. ვერა? არ მიშვებს ეს. ეს არ მიშვებს, იმიტომ ის უნდა დარესეტება უნდა. ეგა. და არა დარესეტება უნდა პროსტო, აი, ეხლა ნახავ, აი. აა, всё, კაი მაშინ. უი, ცოტა წამო, აა, ვერ მოდიხარ, ხო? რა ქენი, ვერ წვდება? ძალიან ცოტა. იმიტომ გითხარი, ტყუილად ახარ. მოიცა, მოიცა. არა, არ არსებობს შანსი არაა. აი აქ მინდოდა მარჯვნივ აქვე, იმიტომ რომ ზემოთ ქონდა დაჭობილი. მაინც ამოვალ აქ აგდებ, აბა. მიდი აბა. მიდი, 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 მიდი. აა, ეგ არის. ო, ტექნოლოგია. რო ამოვალთ მაქამდე, მერე გადავაბათ იმაზე. მეც ერთ რულთან დავჯდე. დავაი, მიდი. გადააბი სხვაზე. მანდ უკანა უნდა გადავაბა, თორე ეხლა წინა რო გადავაბა. არა, წინა, ჩახსენი, ტორმოზზე ვდგავარ. არა, ტორმოზი არაგრავიტაციული მას ვერ იჭერს. აჰა. ხო. წადი, მიდი, წადი. გაზით ამოვდივარ დაჟე. всё, მიდი. მოქაჩვა უნდა ეხლა და ეგ არის. რა ქენი ბიჭო? დავჭირე, დავჭირე. პულტს ვეძებდი. რამ ტამ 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 პარარარა. რამ პამ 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 პარარარა რამ პამ პამ. მოტრიალდი? ჰა? რაზე ვარ დამულები აბა? იყო? აი, მოვედით. всё, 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 всё. ეხა რულთან დავჯდები? მე მგონი ვერა, არა. ჩახსენი, ჩახსენი. არა. და ხეზე გადააბი წინ მერე. არა, უკან არ გინდა. ცხვირი ჩახსენი და ხეზე გადააბი. ვერა, ვერ მოვასწრებ ძმა. მოვასწრებ, მე გასმის. ბიჭო, უკან ორი ბორბალი არ გიდევს. აი, ტრაკი მიაბე. ეგ არის всё. აი, ეხა ცხვირი ჩახსენი. აი, ეხა ცხვირი ჩაგიხსნი და მიდი, ცადი, აბა ერთ რა გამოგივე მოდი. ჩახსენი, მიდი. მიდი. ჩახსენი. აჰა. რა გამომივა, აჰა, რა გამომივა. წალოზე ვარ წამოცმული. აჰა, რა გამომივა, აჰა. რო არ ჯერა. ე, პულტი ხელში მიჭირავს და თან რულთან ზუვარ? რა წერს კი? წინაზე რო დავჯექი რატო? პარკინგში ჩაგდება დამოვიწყდა ბოდიში. კაი, მიდი. აჰა. სადაა პულტი? ეხა სადღაც ფეხებში დამივარდა. აი უკანე. მიდი. დავამაგრო კეთილზე. კაი, მაინც ერთ წამი, დავასკაუტო. წამოდი რას გეუბნებოდი? აქით ავიდეთ, მგონი ჯობია. ადი, მიდი ხო, ადი. ეხა პროსტო რუკას დავხედეთ ერთი სადავად რა, მაგარი ხო და რუკას დახედე. მაგარი მანძილი მოვიპარეთ. წესით რუკას დავხედეთ. მან დავიდეთ თუ აქ ამოვიდეთ, მაგას ვფიქრობ ეხლა. ხო, ალბათ აი ესე უნდა ავსულიყავით, ესე უნდა შემოგვევლო და უკან უნდა ამას. აა, ისე, მოდის. მოდის გზა, მოდის. მე დავინახე, სად უნდა წავიდე? შო, მოვედი. გავუშვით, გამატარეთ, მოდივარ. ოპ. წავიდა. იქ ხეებს შორის უნდა წავიდა. აა, მიდი, კაი. ნახე, ჩორნი ხოდები მაქვს ძმა. მოიცა იქ ეგ ერე ჩექპოინტი გაიხედე? წინ არის. პროსტა ხა მგონი რომ ჩავიდეთ, მაინც და ჩავიხედოთ საიდან ჩავიდეთ. ხო, მაგარი მოვიპარეთ რა, ერთი ქვედა ჩასვლა მოვიპარეთ. ძალიან ბევრი მოვიპარეთ თან. აი, აგერე პირდაპირ დაღმართია და მერე აღმართია. ვსო, წავედით. ვიცი, უკვე ვიცი. ხედავ გზის სკაუტინგმა რამდენი მოგვაგებინა? დამსვი? წავიდა. ფრთხილად. მანქანის ტარებაზე დავდიოდით ძმა. ნაყურები გაქვს. კი, ყველა ვიდეო. ექსპერტ ლეველზე დავხურეთ იმენა ეს თამაში. ვერა მოვედით თუ რა? აუ სანამ დავასეივებთ ისე უნდა გაგვეჩერებინა, ამოსული კი დასეივა, მაგრამ უნდა ამოსულიყავი და ნაწილები აგვეღო. ე, სად დავა? მე მგონი აქედან უნდა ამოსულიყავით ჩვენ. ხო, რაღაცა სტრანი უნდა გვექნა, მაგრამ რავი, ხო ამოვედით და რა მნიშვნელობა აქვს? რაღაცა ძალიან ცუდი მოვიპარეთ ჩვენ. მაგას რა ჯობია? აუ ეს რა საინტერესოა, მაგრამ ეხლა საით უნდა წავიდეთ, მოიცა რუკას დავხედე. ე, კაი კითხვა. აუ ნეტა ქვევით ნეტა ქვევით ჩაგვიყვანეს რა, მაგრამ მაინტერესებს რა არის. და კაი ნემსი აიღე ესა ჩადე მანქანაში ლოუშენი, ნიტროგლიცერინი. ოპა! აი, ნიტროგლიცერინი მეთქი. იქვე დავდე. ხელში ამბეს. Gas station-ზე წერს, რომ იქითაა, მაგრამ მე მგონი აქეთ უნდა ჩავიდეთ დაბლა. მოდი დღეს აქ დავასრულოთ ვიდეო. მადლობა ყურებისთვის და შემდეგი ეპიზოდი მალე გამოვა. ლაიქი არ დაგავიწყდეთ. ჯობებით.